Ragare მოებებს მიხავს ოჯახები გამოსახლებამდე მოქალაქეები გამსესხებლებთან ურთიერთობის შედეგად უკიდურესად სახიფათო ხელშეკრულებებს აწერენ ხელს რაც მათ ხშირად კატასტროფულ მდგომარეობაში აგდებს. 2018 წელს კანონმდებლობაში შეტანილმა ცვლილებებმა მსესხებლის პირობები კიდევ უფრო დაამძიმა. კანონმდებლობაში არსებობს ხვრელები რაც იძლევა საშუალებას კაბალური ხელშეკრულებები დაიდოს ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით. ეს არის ურთიერთობის საფუძველი რასაც გამსესხებლები ეყრდნობიან. Ხელმოწერის შედეგად ქონება პირდაპირ გადადის მის საკუთრებაში, ვინც ფულს გაასესხებს, იქამდე ვიდრე მსესხებელი თანხას არ დააბრუნებს. Საფრთხის შემცველი ხელშეკრულებები, რომლებიც ბევრი ოჯახისთვის ადამიანურ ტრაგედიად იქცა. Ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით. Სამართლებრივი ურთიერთობის სწორედ ამ ფორმას ირჩევენ ფულის კერძო გამსესხებლები მას შემდეგ, რაც 2018 წლიდან ფიზიკურ პირებს შორის იპოთეკური ხელშეკრულებების გაფორმება აიკრძალა. Ეს კი კერძო იპოთეკარებს უძრავი ქონების დასაკუთრებას უადვილებს. Ipoves khreli kanondeblobashi da kanonebshi kerzo ipotekarebma da ukve am aseti tipis khelshekrulebebit gasemes eskebs ratkonda samtsukharo am regulatsiam ti romelis titkos mseskheblebis dasatsavad iqo shemoghebuli pirikit upro meta daaziana mseskheblebs chemircheva aro tu martsats ragatsa sasitsotskhlo saptkhe ar arsebos da ragatsa riski magali aseti tipis khelshekrulebebi jobia rom ar gaapnun radgan aseti abaluri ხელშეკრულებით problemas ki ver gadavchit pirikit davimatet finansul problemas ფიზიკურ პირებს შორის სტანდარტული იპოთეკური ხელშეკრულებების აკრძალვამ გამოსყიდვის უფლებით გაფორმებული ნასყიდობის ხელშეკრულებების რაოდენობა მკვეთრად გაზარდა, რაც იმაზე მიანიშნებს, რომ ფულის გამსესხებლებმა რეგულაციისგან თავის ასარიდებლად სწორედ ეს გზა აირჩიეს. ნოტარიუსთა პალატის ინფორმაციით, თუკი 2016-დან 2018 წლამდე ასეთი ტიპის მხოლოდ 1465 ხელშეკრულება ჰქონდათ დამოწმებული, 2018 წლიდან 2021 წლამდე მათი რაოდენობა 11132-მდე გაიზარდა. თუკი სტანდარტული იპოთეკის დროს უძრავი ქონების მესაკუთრედ კვლავ მსესხებელი რჩება. გამოსყიდვის უფლებით დადებული ხელშეკრულების შემთხვევაში ქონება პირდაპირ კერძო იპოთეკარის სახელზე ფორმდება და მის საკუთრებაში რჩება მანამ, სანამ სესხი არ დაიფარება. იურისტები საფრთხეს სწორედ ამაში ხედავენ. Სესხისა და იპოთეკის ხელშეკრულებისგან განსხვავებით ნასყიდობა გამოსყიდვის უფლებით ხელშეკრულება ნიშნავს უძრავი ქონების გაყიდვის ხელშეკრულებას. ამ დროს სესხებელი, რომელიც უბრალოდ თანხას ესხულობს, რეალურად ხდება თავისი ქონების გამყიდველი და ინარჩუნებს გარკვეული ვადით ქონების გამოსყიდვის უფლებას. Თუმცა, როგორც კი ეს ვადა მოიწურება, უკვე სრულფასოვანი მესაკუთრე ხდება შემძენი, ანუ რეალურად გამსესხებელი, ვინც არის ის პირი და უძრავი ქონება იკარგება დამატებითი დავების გარეშე. Ქვეყნის მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა და მოქალაქეების საჭიროებები. Სწორედ ესაა ეკონომისტების აზრით კაბალური პირობების მიუხედავად ასეთ სესხებზე არსებული მოთხოვნის მიზეზი. Პრობლემა მოქალაქეებშიცაა, რომლებიც ხშირ შემთხვევაში ხელშეკრულებებს არ ეცნობიან და რისკებს არაფასებენ. Ქვეყანაში არის ეკონომიკური ფონი ძალიან მძიმე და ადამიანებს ხანდახან უწევთ ისეთ რაღაცეებზე ხელის მოწერა, რასაც სხვა შემთხვევაში არ მოაწერდა. აიგ არის მთავარი. Სახელმწიფო ამაზე უნდა ფიქროდეს. ანუ სახელმწიფოს ვალდებულება არის, რომ დაიცვას დაუცველი და არაინფორმირებული ან ნაკლებად ინფორმირებული მოქალაქე. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ყველა შემთხვევაში ძალიან ფრთხილად უნდა იყოს რეგულაციების კუთხითაც. Ანუ აკრძალვები ყოველთვის ეფექტური არ არის. კეკელიძის ქუჩაზე განვითარებულმა მოვლენებმა კი დღის წესრიგში კიდევ ერთი შეზღუდვა დააყენა. Სამოქალაქო აქტივისტებმა აღსრულების პროცესზე მორატორიუმის გამოცხადება მოითხოვეს. ასეთივე შინაარსის ინიციატივა ქართული ოცნების მაშინდელ ლიდერებს ჯერ კიდევ 2013 წელს ჰქონდათ, თუმცა მაშინ ეს პროექტი თავად ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით და ჩარევით დაიბლოკა. Თავარი ოპონენტი ამ თემის იყო თვითონ ივანიშვილი. Აქ თავარი მორალური პრობლემა ის იყო, რომ არჩევნების წინ ჩვენ ხალხს სხვა რაღაცას დავპირდეთ, გასმენთ? ახლა თუ ეს არასწორი იყო, მაშინ არჩევნებამდეც არასწორი უნდა ყოფილიყო და ამ ხალხისთვის ცრუ მოლოდინები არ უნდა შეგექმნათ. Პერსონალურად რომ ივანიშვილი არ ჩარეულიყო, გამორიცხულიყო ამ პროცესი, გაჩერებულიყო, იმიტომ რომ რეალურად დეპუტატების უმრავლესობას მაშინ არ იყო ესეთი მორჩილი და ესე ვთქვათ უპრინციპო პარტიული შემადგენლობა ოცნების, როგორც დღეს არის რა, ყველაფერზე ხალხს არ აუწევდა ეს ხალხი. Რა მოხდება ამჯერად, წავა თუ არა წინასაარჩევნოდ ქართული ოცნება ასეთ ნაბიჯზე და გამოაცხადებს თუ არა მორატორიუმს? Თემით მართველი პარტია უკვე დაინტერესდა და დისკუსიის გახსნაც დაანონსა. Ის NGO-ები, რომლებიც პედალირებენ ყოველთვის და აქსელერაციას უკეთებენ ნეგატიურ მოვლენებს და ბავშვებს აღიზიანებენ, ადამიანების გზნობებზე თამაშობენ, იმათ საერთოდ მათი აზრი არ მაინტერესებს და
ჩემი ლიდერი არის ირაკლი კობახიძე. Შევიკრიბებით მისი ხელმძღვანელობით პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად, სხვა ჩვენს კოლეგებთან ერთად მივჟელებთ საკითხზე და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მივიღებთ იმ ზომებს, რომელიც იქნება მისაღები საზოგადოებებს. Moratoriumit საკუთრების უფლების შეზღუდვა თუ საარჩევნო სარგებელი, რომელსაც მართველი პარტია აღსრულების შეჩერებით მიიღებს. Არჩევანს ქართული ოცნება სავარაუდოდ ამ პოლიტიკური მიზანშეწონილობის შესაბამისად მიიღებს.